დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ მოხატოთ ქილები ისე რომ მიიღოთ თიხის ეფექტი. ავიღებ ესე ძველ ქილას, რომელსაც ხმარობდი საღებავების გასაზავებლად. ასევე დაგჭირდებათ აკრილი, სამფერა კელს გადაურევ ერთმანეთში რომ მივიღოს ასრულელი ფერი და ასევე დაგჭირდებათ ესეთი პატარა ღრუბელი ნებისმიერი, შეგიძლიათ ჭურწლის ღრუბელიც გამოიყენოთ. აიღეთ ასევე პალიტრა, რაზეც შეაზავებ ფერს. დავასხავ სამივე ფერს, რომ მივიღოს ასრულელი ფერი. ერთი ქილა უკვე მოვხატე და გადავწყვიტე, რომ თქვენთვისაც მეჩვენებინა ეს ვიდეო. მგონია, რომ თქვენც დაგაინტერესებთ. ეს ქილები არის ძალიან საჭირო, შეგიძლიათ ფანქრების ჩასალაგებლად გამოიყენოთ, ან თუნდაც წყლის ჩასასხმელად საღებავებისთვის და რა ვიცი, მოკლედ ნებისმიერი რამისთვის. ფერები შეაზავეთ ძალიან კარგად, რომ არ აგიჭრელდეთ შემდეგ დაფერვის დროს. ფერი მზად არის. ახლა გადავიდეთ შეღებვაზე. ქილა ჩამოიცვით ესე ხელზე, რომ არ დაგესვაროთ არაფერი. არ დაფეროთ ფუნჯით, რადგან გაიკეთებს ესე ზოლებს და არ იქნება ლამაზი და ვერ მიიღებთ რაც ვერანაირ ეფექტს. თუ გინდათ, რომ ძალიან თანაბრად და კარგად დაიტანოთ საღებავი, გამოიყენეთ ღრუბელი. ღრუბელი არის ლოდნოს სველი და ესეთი პატარა დარტყმითი მოძრაობებით დაფერეთ. ორი ფენა დაგჭირდებათ. ჯერ დავფეროთ პირველი ფენა ძალიან კარგად და თანაბრად გადავანაწილოთ საღებავი და გაშრობის შემდეგ უკვე დავიტანთ მეორე ფენას. ეცადეთ რომ ესეთ კუთხეებში კარგად ჩავიდეს საღებავები, რომ შემდეგ არ დაგვისკდეს. ქილა უკვე კარგად არის გამშრალი, შეგვიძლია მეორე ფენა დავიტანოთ. მეორე ფენა შეგიძლიათ უფრო სქლად დაიტანოთ და გამოდის ესეთი თიხის ეფექტი. ეცადეთ, რომ ღრუბელი არ წაუსვათ, უბრალოდ ესეთი პატარა დარტყმითი მოძრაობებით დაიტანეთ საღებავი.
თუ გინდათ რომ შიგნიდანაც მისცეთ თიხის ეფექტი, გასწრების შემდეგ უკვე დადებთ და შიგნიდან დაიტანთ საღებავს. გამოუსადეგარი ქილისგან გამოგვივიდა ესეთი ლამაზი ქილები, რომელსაც გამოვიყენებ ფანქრების ჩასაყრელად და წლის ჩასასხმელად საღებავებისთვის. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დამილაიქეთ და აუცილებლად გავითვალისწინებთ და მეცოდინება, რომ გაინტერესებთ ესეთი თემები. მომავალ შეხვედრამდე.